იმის მიუხედავად, რომ თავს ვდებთ ქრისტიანობაზე და რა თქმა უნდა ყველანი მართლმადიდებლები ვართ, საკმაოდ დიდი დოზით ჩვენში რაღაც წარმართულიც არის და აგიხსნით რას ვგულისხმობ. ლეჩხუმურ ტრადიციებში, აი ამ ქრისტიანულ წეს-ჩვეულებებთან ერთად ისე არის შერწყმული ეს წარმართული დეტალები და ისე არის შეზრდილი, რომ ხანდახან გვგონია, რომ ნუ ეს არის ჩვენი რელიგია, ჩვენი რწმენა, ეს არის მართლმადიდებლობა. არადა როგორი მართლმადიდებლობაა ეხლა, როდესაც მაგალითად ხეებს აჭმევ, ხეებს ულოცავ. ან თავდაპირველად ვიდრე შენ დაჯდები სუფრასთან, მანამდე ჭანტილას მიართმევ ჩიტებს. ან ფეხს დაიწნი თუნდაც. ან ვაშლში რაღაც რკინის ფულს ჩაარჭობ და გგონია რომ იმ წელს აი ამ რკინასავით მაგრად და კარგად იქნები. მოკლედ ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო ტრადიციაა, რომელიც მინდა რომ გაჩვენოთ.